მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. აი ესეთი ტარო. რა კატეგორია? სალვადორ დალის ტარო. ასეთ თემაზე. თქვენი ჩანაფიქრის ასრულებაზე. ვინ გიშლით ხელს, ვინ გიწყობთ ხელს, რა სიტუაცია გიწყობთ ხელს და რა სიტუაცია გიშლით ხელს. Ნახოთ, აბა, რამდენად თქვენია ეს თქვენი ჩანაფიქრი. Ეს არის თუ არა თქვენი უბრალოდ ახირება, თუ უბრალოდ თქვენი თქვენს ბედის ხაზი, აი ეს თქვენი ჩანაფიქრი, რაც უნდა მოხდეს. აბა, ნახოთ. Როგორ ხედავთ თქვენ პირველ რიგში? შევეკითხოთ სალვადორ დალის ტაროს, როგორ ხედავთ თქვენ? Თქვენ როგორ ხედავთ? Აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, ორიანის ხმლების ორიანია და შვიდიანის კვერთხები. Არა, ხუთიანის კვერთხები უფრო სწორად. ხუთიანის კვერთხები ეს არის წინააღმდეგობრიობა და ხმლების ორიანი კი ეს არის არჩევანის გაკეთების უნარობა, როცა არჩევანს ვერ აკეთებს ადამიანი. აი შევდგან აბიჯი თუ არა, შევიდე თუ არა, დავიწყო ურთიერთობა თუ არა, აი რაღაც ეწინააღმდეგებით საკუთარ თავს. სულიერ ზგეუნებად გონება მეორეს. აბა ნახოთ, ერთი სული რას გეუბნებათ, შევეკითხოთ სული. სული გეუბნებათ თქვენ. ათიანის კვერთხები ამოვიდა. სული გეუბნებათ თქვენ, რომ უნდა მიაწვეთ ამ საქმეს და რომ თქვენია ეს საქმე. Ანუ წინ არ იყურებით, გესმით? Წინ არ უყურებით, რა შეიძლება მოყვეს ამას. გინდათ და მორჩა. აი აქ ჩანს თქვენი ფიქრი. აი შეიძლება ითქოს, რომ აი დაჟინებით ფიქრობთ აი ამ რაღაცა თქვენს მიზანზე, რომ ის უნდა მოხდეს და მორჩა. აღარ უფიქრდებით იმას, რა შეიძლება მოყვეს აი ამ თქვენ შანაფიქს. ნახეთ. რა გიყურებდათ? Ai am temaze, roca gavajgere informația. Tkveni survili, rom tkveni ceana picri șesrudes. Da tkveni dardi ce am ovida. Nahit? Dardi. Anu zogger, cu evidența suna șehedot homeia argans. Ezeigi, tkveni didi survili, rom aisrulu, tragața aisc adili, esragața survili. Da pa vna hot șehedot. Აქ არის ტუზის კვერთხები. ტუზის კვერთხი ნიშნავს, რომ სურვილის ასრულებასაც ნიშნავს, მაგრამ თან კიდევ ნახეთ წარმატება. აბა ნახოთ, ერთი რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ ამ ფონზე მიაღწიოთ რაღაცას. ა ნუ ნახეთ რაღაცა აქ ჩანს ოცნება. ოცნებაში იმყოფებით, ძალიან ბევრს ფიქრობთ. Amastan da gavshirebit, ai am tkven shanapiktan da gavshirebit. Zalian bevs pikrobt. Vnakhot aba shemdeg pikrobt rom iknebit bednieri da ase shemdeg pikrobt rom dasruldeba ai es situatsia, rats situatsiashits imqopebit. Pikrobt rom tkven amas qvelapers sheizlebt, vinaidan amovida imperatori. Da modit ekhla shevekitkhot ramdenat moqvebat tken ais tkeni momavali am survilis asrulebasdan dakavshirebit tken chankhart zalyan iseti emotsiuri miamiti emotsiuri da miamiti adamiani romelits samqaros uqars aseti adamiani tsit ასეთი ადამიანი უყვარს და რამდენჯერაც დაეცემა ეს ადამიანი, ნამდვილად წამოაყენებს სამყარო და ეუბნება, რომ მოიქეცი ჭკვიანად, მოიქეცი ჭკვიანად, მე გიგზავნი შენ, განსაცდელებ შენ კიდე როგორ იქცევი, გეუბნება სამყარო. მაგრამ არა, მაინც უშვებ შეცდომას. აბა ვნახოთ, ერთი თქვენი ნაბიჯები, თქვენი ნაბიჯები. აქ ჩანს ნახეთ შვიდიანის ხმლების შვიდიანი ჩანს, ხმლების შვიდიანი ის არის ავადმყოფური ფიქრები.
ავადმყოფური ნერვიულობა, ავადმყოფური თუნდაც სიყვარული, ემოციები, ავადმყოფური, ძალიან ძლიერი, რომ აი ენერგიების გახარდვა ხდება. გესმით? Ერთ რამეში გახსენებთ. Რაზედაც ვფიქრობთ, იქ ვიმყოფებით. Ვიზედაც ვფიქრობთ, იმასთან ვიმყოფებით. Ეს არის აქსიომა, ეს არის სამყაროს დაუწერელი კანონი. Იქით მიდის ჩვენი ფიქრები. Ვიზედაც ვფიქრობთ და რაზედაც ვფიქრობთ. Იმ სიტუაციას ვწვევავთ ჩვენი ემოციები და ჩვენი ფიქრებით. Ფიქრი არის ენერგია. Ზოგი ადამიანი ძალიან ბევრს ფიქრობს. Ფიქრი ჰგავს ძილში ყოფნას. Აი ხომ ქონიათ ესეთი შემთხვევა, რომ მაგალითად ჩაფიქრებულ ხარ ფიქრებში, წასულ ხარ და ამ დროს რაღაცა გაგფუჭებიათ საქმე. Ეს არის ფიქრში წასვლა, ეს არის ძილში ყოფნას უდრის ფაქტიურად. Როგორც ძილში ადამიანს აი ძალიან სწრაფად გადის დრო, ხო, ღამე რო გძინავს, ხო, სწრაფად გადის დრო. Ასე სწრაფად გადის დრო იმ ადამიანისთვის, ვინც ფიქრობს სულ. ამიტომ არის, რომ ამბობენ, რომ როგორ აჩქარდა დრო, დრო ისე ვისია. Ისე ვისე ტრიალებს დრო, ისე ვისე ტრიალებს იმ სიჩქარე ტრიალებს საათიც. Უბრალოდ ჩვენ გვიყვარს ფიქრი. Ჩვენ გვიყვარს ფიქრებში ჩაძირვა. აი ეს არის და ფიქრი ტოლფასია ძილის. Როცა ადამიანი ერთი მიმართულებით ფიქრობს, ის უკვე სხვა რამეზე ვეღარ ფიქრობს. ერთ რამეზე ფიქრობს და კლებავს იმ სიტუაციას თავისი ენერგიით. პიროვნებაზე ფიქრობს, იმ პიროვნებას უგზავნის თავის ენერგიას. ძალიან მნიშვნელოვანია, საით აგზავნით თქვენს ფიქრებს, შესაბამისად საით უშვებთ თქვენს ენერგიას. Გაუფრთხილდით თქვენს ენერგიებს, გაუფრთხილდით. ნახოთ ერთი, არის თუ არა აკვიატება ეს თქვენი ჩანაფიქრი. Არის თუ არა აკვიატება ეს თქვენი ჩანაფიქრი. აბა ნახოთ. Არის. ეს თქვენი ჩანაფიქრი არის აკვიატება. Ამას შეხედეთ. Ყოველ მიზეს გარეშე გინდათ რომ მიაღწიოთ იმას, რაც გინდათ. Თქვენ ხართ, შეიძლება ითქვას, ენერგეტიკული ქანქარას ანკესზე წამოგებული, ანუ დემონის ანკესზე წამოგებული. Ადრე ვეძახდით დემონებს, ეშმაკებს და ასე შემდეგ. მაგრამ ეს არის ენერგიები, ხო? ჩვენს ირგვლივ არის სულ ენერგიები, სამყარო არის სულ ენერგიები. Თქვენ ხართ წამოგებული ენერგეტიკული ქანქარას ანკესზე და ეს ენერგეტიკული ქანქარა იკვებება თქვენი ენერგიით. Აი ეს არის, ეს გჭირთ, მეტი არაფერი. ვნახოთ. Ну, აქ ამოვიდა თქვენი ემოციური მდგომარეობა. Აი ნახეთ. თქვენი ემოციური მდგომარეობა არ გიხარიათ, იმიტომ რომ თქვენი მიზანი, რომლიდანაც ძალიან შორს ხართ, ფიქრობთ, ამას აცნობიერებთ, რომ თქვენი მიზანი არის შორს. აბა ვნახოთ მიზნის ასრულება. თქვენი სევდა ჩანს ამ მიზნის ასრულებასთან დაკავშირებით და მოდით შევეკითხოთ ასეთი რაღაცა. რამდენად აუცილებელია, რომ ეს მიზანი ასრულდეს თქვენთან მიმართებაში ბოლოს და ბოლოს. თქვენ კი ფიქრობთ, მაგრამ შევეკითხოთ მოდით ტაროს, რამდენად მნიშვნელოვანია ეს თქვენთვის და საერთოდ სამყაროსთვის რამდენად სამყარო რამდენად მნიშვნელოვნად თვლის თქვენთან მიმართებაში, რომ ასრულდეს აი ეს რაღაცა თქვენი ჩანაფიქრი. რამდენად აუცილებელი, თუ ეს არის ახირება უბრალოდ. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს, რას მოგიტანთ ეს მიზანი, ეს თქვენი ჩანაფიქრი. რას მოგიტანთ? პირადად ეს თქვენ კი გაგაბედნიერებთ, მაგრამ თან მეორეს მხრივ მოგიტანთ ემოციურ გარღვევას. ემოცია თითქოს უკვე აი ეს თქვენი ჩანაფიქრი, რაც გაქვთ ჩაფიქრებული, ხო, უკვე ცდება დროს, თითქოს უფრო ადრე უნდა მომხდარიყო ეს.
ეხლა უკვე დაგვიანებულია. ნახოთ, აბა, შევეკითხოთ ერთი. ადრე რომ მომხდარიყო ეს. ეს დაკავშირებულია ურთიერთობასთან, ხო? ურთიერთობას უკავშირდება ეს თქვენი ჩანაფიქრი. კი ბატონო. ემოციური გარღვევა ჩანს აქ. ეხლა ჩვენ შევეკითხოთ მოდით. ასე. ასე შევეკითხოთ. რა გელოდებათ თქვენ მომავალში? Რა გელოდებათ თქვენ ახლო მომავალში თქვენს ამ ჩანაფიქრებთან დაკავშირებით და საერთოდ ზოგადად რა გელოდებათ თქვენ მომავალში? მე გონი ხედავთ ხო მანდ? ტუზის თასი ამოვიდა. ტუზის თასი ამოვიდა და რაღაცას გააცნობიერებთ ჩვენი თქვენიცით. რაღაცას, აი ეს არის პარტნიორული თემა. თქვენი ჩანაფიქრი ეს ეხება პარტნიორულ ურთიერთობას, რომანტიკულ ურთიერთობას. თქვენ რაღაცას გააცნობიერებთ, მიხვდებით ურთიერთობა, რომელშიც გამარჯვებული არც ერთი არ გამოდის. აქ არ ხდება გამარჯვება და რაღაცა. აქ ხდება უბრალოდ ემოციური გარღვევა და კრახი, ურთიერთობა, რომელიც კრახით მთავრდება. აი ნახეთ, თქვენი სულიერი მდგომარეობა, როცა ადამიანი აცნობიერებს რაღაცას, აი გაუნათდება რაღაცა გონება და საკუთარ თავს ეუბნება, რომ ჯობია გავჩერდე. აი რაღაც ესე. გავჩერდე და ეძებს სხვა გზებს. კი ბატონო, აი აქ ჩანს ესეთი კარმული არკანიც კიდევ გამაფრთხილებელი. გამაფრთხილებელი, კი ბატონო, ამოვიდა ზედიზედ ესეთი გამაფრთხილებელი არკანები. ფორტუნა თქვენს მხარეს არის, თქვენ სწორ გზაზე დგებით და ამ სწორ გზას და სამყაროს უყარხართ კიდევ ძალიან, ძალიან. Ну, გამოუსწორებელი ის ხართ, რა ქვია, მეოცნებე. Ну, ეს არა უშავს. გამოუსწორებელი მეოცნებე და ნახეთ რაღაცა სიტუაციაზე მე მგონი უფრო საკუთარ თავზე იმარჯვებთ. საკუთარ თავზე იმარჯვებთ თქვენ. ეს არის მისასალმებელი. ადამიანმა გამოიმარჯოს საკუთარ თავზე, საკუთარ ნებებზე, თავის საკუთარ აი მცდარ აზრებზე, სურვილებზე. ეს არის გონიერი ადამიანი, რომელიც იმარჯვებს საკუთარ ნებებზე, საკუთარ აი იმ რაღაცა სურვილებზე, რომელ სურვილსაც არასწორი გზით მიყავს ეს ადამიანი. იმიტომ რომ აქ ამოვიდა ესეთი დაბნეულობა, აი ესეც კიდევ რაღაცა ესეთი. Так, сейчас ეს კარტი, როცა ადამიანი გააცნობიერებს თუ რომელი გზით მიექანება. გესმით? თქვენ გააცნობიერებთ რომელი გზითაც მიექანებით. ეს ძალიან კარგია. ჯობს გვიან ვიდრე არასდროს ნათქვამია. ეს მაგზე გამოიმარჯვებთ. აი ესეთი ინფორმაცია შემოგარგებოთ თქვენთვის და მოდით ახლა შემდეგ როგორ გაგრძელდება თქვენი მომავალი. ეს ძალიან კარგი რომ იმარჯვებთ თქვენს ნებებზე, თქვენს რაღაცა ცდარ ახირებულ სურვილებზე და მოკლედ შევეკითხოთ როგორ რა მომავალი გელოდებათ, აი უკვე აი ამ გონება განათებულ ადამიანს. ნახოთ თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი აქ ჩანს ფინანსური კეთილდღეობა და გამართლება ფინანსებში. ისევ და ისევ ფინანსური კეთილდღეობა, მაგრამ სამაგიეროდ პირადი ურთიერთობის საკითხი მაინცდამაინც ვერ არის. კარგად. აქ კიდევ ჩანს ნახეთ თითქოს პიროვნული გასხივოსნება ადამიანი, რომელიც აცნობიერებს თავის მდგომარეობას და თავისთავად ეუბნება რა გჭირს შენ ჩემო თავო, ეს რა დღეში ჩაგაგდე და ასეთი რამეები. მოკლედ ადამიანს უნათდება გონება. აი ნახეთ. ბედნიერება ელოდება. ვისაც ტარო გაქვთ, როცა ასე შლით ტაროს, ქვევიდანაც შეხედეთ ხოლმე, უცბად შეიძლება თვალი მოგიხვდეთ და ესეც იყოს ინფორმაციის მომცემი. აი ნახეთ, თქვენ ჩანხართ ბედნიერი მომავალში. ესეც შეგვიძლია დავდოთ.
ვნახოთ კიდევ რას გაძლევთ მომავალი, რა ბედნიერებას გაძლევთ. Შეყვარებული მამაკაცი და მეორე ნახევარი ძვირფასი მამაკაცი, ძვირფასი პიროვნება, აი ძვირფასი პიროვნება, რომელიც აქ ჩანს თქვენთან მიმართებაში, თქვენს გვერდით. Aia este pironeba. Chans tkvens gzaze. Shveniere. Sheqvarebuli adamiani, tkvenze sheqvarebuli adamiani da ar gaushvat khelidan. Es pironeba chemo kargebo. Moiketsit diplomatiurat, chkvianurat. Imitom rom tkven chota arigos რაღაცა პერიოდი აცდით გზას და პერსპექტივაც გაუშვით ხელიდან და ეხლა რამდენადაც პერსპექტივა ადამიანს ძალიან ცოტა ჯერ ეძლევა ცხოვრებაში, ეხლაც რაღაცა პერსპექტივა მოდის თქვენ ცხოვრებაში და არ გაუშვათ ხელიდან. აი ესეთი ინფორმაცია, ესეთი და ესეთი. ესეთიც. Mi-a dat o rotă ჯანმრთელობა, ბედნიერება. Modit, ერთსაც ამოვიღებ კიდევ. ერთსაც ამოვიღებ თქვენ სამომავლო აგანს. Სამომავლოთ და ღვთისმადლი. ღვთისმადლი. Აი ესე. Ეს არის ერთჯერადი ღვთისმადლი, ერთჯერადი. Აი როგორ პერსპექტივა რო გამოინათებს რაღაცა და უნდა ისარგებლოთ აი ამ რაღაცა პერსპექტივით. Და თქვენ შანსი გეძლევათ რომ იყოთ ბედნიერი, ბედნიერება მოდის, გესმით, თქვენკენ მოდის ბედნიერება. Ეს არის ნამდვილი საჩუქარი სამყაროდან. Ილაპარაკეთ ცოტა ამ ღვთის მადლზე, ვინაიდან ეს არის თქვენი. Გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს გამო, დაალაიქეთ, დააწყაპეთ ლაიქზე. Თითოეული თქვენი მოწონება აუცილებელია პირველ რიგში თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გარშის სურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, დამირეკეთ დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Აი ესე, ტაროსთან როგორც მიყურებთ ტაროსთან, ტაროს მისამართით მოახდენთ კონცენტრირებას, ყურადღების კონცენტრირება, გამოუშვებთ აქ თქვენს ყურადღებას, ანუ ენერგოინფორმაციულ ველით, ველის საშუალებით გამოგზავნით თქვენს ინფორმაციას და ტაროდან მიიღებთ პასუხებს. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. Momoval shekhvedramde.